გამარჯობა. მე გროვია ვარ და მინდა მსოფლიო დაზოგვის დღის ისტორია მოგეყვეთ. მოდით, წარსულში ვიმოგზაუროთ. დაახლოებით 100 წლის წინ, ქალაქ მილანში, საერთაშორისო კონგრესზე მსოფლიო დაზოგვის დღის დაარსება გადაწყდა. კონგრესში მონაწილე 29 ქვეყნის წარმომადგენელს სურდა ფულის დაზოგვის იდეა მთელ მსოფლიოში გაერცელებინა. Როდესაც პროფესორმა ფილიპომ 31 ოქტომბერი მსოფლიო დაზოგვის დღედ გამოაცხადა, ყველა სიხარულით უკრავდა დაშს. დაგროვება მთელ ევროპაში თანდათან ძალიან პოპულარული გახდა. გერმანიაში მშობლებთან ერთად მათი პატარების ხალისით აგროვებდნენ ფულს. ავსტრიაში ერთ დროს ფულის დაზოგვის სიმბოლო პრეზიდენტზე პოპულარულიც კი იყო და მის საპატივცემლოდ ერთ-ერთ ქუჩას სახელი შეუცვალეს. 1999 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ 31 ოქტომბერი მსოფლიო დაზოგვის დღედ გამოაცხადა. 2012 წლიდან ამ დღეს საქართველოშიც აღნიშნავენ. შემოგვიერთდით, ერთად აღვნიშნოთ 31 ოქტომბერს მსოფლიო დაზოგვის დღე. შექმენი დაზოგვის შენი ისტორია.